ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფასო რადიო მსმენელებო. ეთერშია რადიო პირველი არხი. თქვენ უსმენთ გადაცემას ოჯახის ექიმი 240 91 92 240 92 92. შეგიძლიათ ისარგებლოთ ტელეფონის ნომრებით და კითხვები თუ გაგიჩნდებათ დაგვიკავშირდეთ. ჩვენ გიველოდებით თქვენგან კითხვებს, ოღონდ მანამ რა თქმა უნდა, სანამ კითხვები იქნება, სანამ დიალოგი შედგება ჩვენ შორის, გაგაცნობთ დღევანდელი გადაცემის თემას, ვისაუბრებთ რეპროდუქტოლოგიაში სიახლეებზე, რა მდგომარეობა არის საქართველოში, რა არის მსოფლიოში სიახლე და რამდენად შეესაბამება ჩვენს ქვეყანაში მდგომარეობა მსოფლიო სტანდარტებს, ამაზე ყველაფერზე ვისაუბრებთ და შესაბამისად სტუმრად გვყავს ექიმი რეპროდუქტოლოგი ქალბატონი მანანა ქოჩიაშვილი. მოგესალმებით ქალბატონი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა რომ მოგზანდით ქალბატონო მანანა და მე მინდა დავიწყო ერთი ინფორმაციით, რომ ამ წლის 27-31 ოქტომბერს ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარდა საერთაშორისო კონგრესი, რომელიც ეხებოდა რეპროდუქტოლოგიას ზოგადად და მას ერქვა რეპროდუქტოლოგთა საერთაშორისო კონგრესი, ხომ? სოფლიო დონის კონგრესი იყო და მასში ძალიან აქტიური მონაწილეობა მიიღეს საქართველოს რეპროდუქტოლოგებმა. თითქმის ყველა კლინიკის წარმომადგენელი იყო, თქვენ უკეთიცით ამის შესახებ და მე მინდა რომ ეს კონგრესი მიმოვიხილოთ, რა იყო ძირითადი თემა ამ კონგრესის. ამაზე ვისაუბროთ და მე უფრო კონკრეტულად გადავიდეთ იმ პრობლემებზე, რომელიც არის დღეს საქართველოში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგეხსენებათ, რომ საქართველოში რეპროდუქტოლოგია ირმის ნახტომისებურად მიიწევს წინ. ძალიან სასიამოვნო. და ჩვენ ვიყავით 3 კლინიკის წარმომადგენელი საქართველოდან და ეს იყო ძალიან ასეთი პატარა ქვეყნიდან 3 კლინიკის წარმომადგენელი, თუმცა რეპროდუქტიული კლინიკა, რეპროდუქციული მედიცინის კლინიკა საქართველოში ბევრად მეტია. რადგანაც იმდენად განვითარებულია დღეს რეპროდუქტოლოგია ჩვენთან, ჩვენს ქვეყანაში, რომ ჩვენ გვაქვს ბედნიერება, რომ მივიღოთ უცხოელი პაციენტები, თუნდაც ევროპის ქვეყნები და მოგეხსენებათ, რამდენიმე ევროპის ქვეყანაში ჩვენთან უფრო მაღალი დონეა ამ კუთხით, ვიდრე თქვათ რომელიმე ევროპის ქვეყანაში. შესაძლებელია მედიცინის რომელიმე სხვა დარგი იყოს იმ ქვეყანაში განვითარებული, მაგრამ რეპროდუქტოლოგიაში ჩვენ აბსოლუტურად უთანაბრდებით იმ სოფლიო სტანდარტებს, რომელიც წარმოდგენილია ხოლმე ნებისმიერ ასეთ ტიპის კონგრესზე. ჩვენ არ ვტოვებთ, მინდა გითხრათ, თითქმის არც ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ტიპის ასეთი შეხვედრები, მიტინგები იმართება სხვადასხვა ქვეყანაში, არსებობს ევროპის რეპროდუქტოლოგთა ასოციაცია, რომლებიც არიან ერთ-ერთი ლიდერები, ვთქვათ, მსოფლიოში და აგრეთვე არსებობს ასეთი ამერიკის რეპროდუქტოლოგთა ასოციაცია. ეს ორი ასოციაცია წელიწადში ერთხელ ხვდება ერთმანეთს. ჩვენ მათ შეხვედრასაც არასოდეს არ ვტოვებთ, იმიტომ რომ იქ მიდის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო დისკუსიები, გამოცდილებების გაზიარება და წლის ბოლოს ყოველთვის თუ კი ვთქვათ ზაფხულის ივლისის დასაწყისში ყოველთვის არის ევროპის რეპროდუქტოლოგთა ასოციაცია ატარებს ასეთი ტიპის კონგრესს. წლის ბოლოს ყოველი ოქტომბრის ბოლო და ნოემბრის დასაწყისში ტარდება თითქოს შემაჯამებელი ესეთი კონგრესი და იქ არის მსოფლიოს ძალიან ბევრი, თითქმის ყველა ქვეყნიდან ჩვენ ხვდებით ერთმანეთს, ხდება რაღაც გაცვლა ამ გამოცდილების და დისკუსია ძალიან საინტერესო. ანუ როდესაც გამოდის მომხსენებელი, ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ იმით, რომ დაამთავრებს ეს მოხსენებელი გამოსვლას და გადავლენ მეორეზე. არა, იქ მიდის უამრავი კითხვა, პირდაპირ უშუალო საუბრები, შეიძლება ითქვას, უკვე იცით როგორ რეპროდუქტოლოგებთან, რომლებმაც ჩაატარეს პირველი ინვიტრო განაყოფიერება. წელს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, თქვათ, ამ კუთხით მინდა განვიხილო ის, რომ პირველად მოხდა ამერიკაში გაცნობა ადამიანის, რომელიც იყო პირველი ინვიტროს ბავშვი. პირველი სინჯარის ბავშვი, აგრეთვე შევხვდით პირადად, გადავიღეთ ფოტოები, გავეცანით მას, გამოვკითხეთ, თქვათ, იმის შესახებ, ეს არის 39 წლის ქალბატონი ევა ბრაუნი, რომელიც ლუიზა ბრაუნი, უკაცრავად ლუიზა ბრაუნი, რომელიც არის აბსოლუტურად სრულფასოვანი ადამიანი, მას ყავს ბუნებრივად გაჩენილი 2 შვილი და არის ძალიან საინტერესო პიროვნება. მან ჩაგვიტანა
ჩვენ პირადად შეხვედრა გქონდა მასთან, მისი საუბარი მოვისმინეთ, მისი ცხოვრების შესახებ საკმაოდ საინტერესო დეტალები და პლუს მან დაწერა ესეთი წიგნი, რომელიც მისი ცხოვრების შესახებ, რომ ის არის პირველი სინჯარის ბავშვი და რომ ის არაფრით არ განსხვავდება სხვა ჩვეულებრივი ადამიანებისგან, რომ ის არის ნაყოფიერი ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ მშობლებს ჰქონდათ ეს პრობლემა და იყო ძალიან სასიამოვნო დღე, ის იყო განსაკუთრებული დღე, იმიტომ რომ ჩვენ როგორ კონფერენციაზე არ ყოფილვართ, როგორ შეხვედრაზე, მაგრამ მსგავსი ტიპის შეხვედრა არასოდეს არ ყოფილა. თვითონ ადამიანები, რომლებიც გამოდიან აი ამ კონგრესზე, არის მნიშვნელოვანი ისე ყვებიან ძალიან საინტერესო ისტორიებს. დღესდღეობით ყოველ წელს კეთდება რაღაც განსაკუთრებულ თემაზე აქცენტი. წინა წელს მაგალითად სულ სხვა თემაზე იყო, წელს ძალიან იყო გამძაფრებული ის, რომ ფსიქოლოგიური მდგომარეობა პაციენტების, რომლებიცაც ჭირდებათ ინვიტრო განაყოფიერება, არის ძირითადი თემა მაინც ეს იყო, ხო, ძირითადი მიმართულება. ძირითადი მიმართულება იყო ეს, რომ აუცილებლად მათ უნდა ჩაიტარონ სრულფასოვანი ფსიქოლოგთან კონსულტაციები და მხოლოდ მას შემდეგ უნდა შეძლონ. სხვა შემთხვევაში უბრალოდ მათთან არ დადგება, თუ ისინი ფსიქოლოგიურად არ არიან მზად, რომ ჩაიტარონ ინვიტრო განაყოფიერება, ეგრეთ წოდებული სინჯარის ბავშვი, მათთან არ დადგება დადებითი შედეგი. თუ ისინი მზად არ არიან ფსიქოლოგიურად ამისთვის. ყოველთვის როცა უცხოელებზე საუბარი, უცხო ქვეყნებზე ევროპის იქნება ეს თუ ამერიკის რამე წარმოადგენენ თემას, ის აუცილებლად სტატისტიკური მონაცემებით არის ხოლმე გამყარებული, როგორც წესი, ხო, კვლევა რაღაცა ბავშვად, ფსიქოლოგიური კვლევა ჩატარდა, აუცილებლად ამას მოსდევს, თუ რამდენ ადამიანზე ჩატარდა და რა იყო შედეგები და ეს ძალიან უკვე სარწმუნოებას დაუშვათ ამ ფაქტისას ძალიან ზრდის და ალბათ ასეც იქნებოდა იქ წარმოდგენილი, ხო, დადასტურებულად ეს დაკვირვება. დაკვირვება და ძალიან განსხვავდებიან მე ამ შემთხვევაში მოდით ვიტყვი ამერიკელი პაციენტები, იმიტომ რომ თვითონ ამერიკელი პროფესორი, რომელიც ხაზგასმით აღნიშნავდა ამ თემას, რომ აუცილებელია ეს ფსიქოლოგის კონსულტაცია, იმიტომ რომ ის მზად არის თუ არა ინვიტრო განაყოფიერებისთვის, ამას გვეტყვის შემდგომში რეპროდუქტოლოგებს გაგვაცნობს ფსიქოლოგი, იმიტომ რომ მათ შორის მიდის ძალიან კონფიდენციალური საუბარი. მოგეხსენება ძალიან განსხვავდება საქართველოში დღევანდელი ყოფა ამერიკაში, ამერიკული ცხოვრებისგან, ასე ვთქვათ. და ამერიკელი პაციენტები ჩვენთანაც ჩამოდიან საქართველოში და იკეთებენ ინვიტრო განაყოფიერებას, მიუხედავად იმისა, რომ მათ ქვეყანაში ასე განვითარებულია ეს სფერო. ისინი ჩამოდიან მათთვის სასურველ ქვეყანაში, მინდა გითხრა ძალიან მოსწოდ ჩვენი ქვეყანა, ათვალიერებენ დადიან აი მაღალმთიან რაიონებში და პლუს პარალელურად იკეთებენ ინვიტრო განაყოფიერებას გაცილებით იაფად ვიდრე მათ ქვეყანაში. ეკონომიკური მხარე ამ დროს არის ხოლმე. დადებითი, ძირითადად დადებითი შედეგით და ისინი თვლიან, რომ საქართველოშიც ეს სფერო არის ძალიან კარგ დონეზე, მაგრამ ისინი უკვე ფსიქოლოგიურად, იმიტომ რომ გავლილი აქვთ მას ეს კონსულტაციები. მოდიან ძალიან ლაღად, მათ სჯერათ, რომ ეს აუცილებლად მოხდება, რომ ისინი წავლენ დადებითი პასუხით საქართველოდან. რაც შეეხება ქართველი წყვილები, შედარებით განსხვავდებიან, ისინი ფსიქოლოგთან კონსულტაციაზე ყველა არა, მაგრამ რაღაც დაახლოებით 50% აცხადებს უარს, ამბობენ, რომ თვითონ არიან თავის ფსიქოლოგები და თითქოს იცით ოჯახის შენარჩუნების მიზნით ხდება მხოლოდ ის, რომ ისინი იტარებენ ინვიტრო განაყოფიერებას, ეს მე მინდა აღვნიშნო, როდესაც არის დიდი ხნის უშვილობა. როდესაც არსებობენ, მე სულ აღვნიშნავ ამას, რომ არსებობენ სხვადასხვა ტიპის წყვილები, რომელთა შორისაც თქვა 20 წლიანი უშვილობაა, მაგრამ მათ ურთიერთობაში არაფერი არ შეცვლილა და როგორც კი ამ დამხმარე რეპროდუქციულ პროცედურას ჩაიტარებენ, ანუ ინვიტრო განაყოფიერებას, სასურველი შედეგი დგება ძალიან მალე. იმიტომ რომ მათ აღენიშნებოდა თქვათ ისეთი დიაგნოზი, რომელიცაც ინვიტრო განაყოფიერების გარეშე უბრალოდ ისინი ვერ დაურსულდებოდნენ და ძალიან დიდი დრო აქვთ დაკარგული ამ დროს. მაგრამ არიან წყვილები, რომლებსაც დაძაბული ურთიერთობა აქვთ უკვე პარტნიორთან და მხოლოდ უნდათ იმის გამო, რომ ეს ოჯახი შენარჩუნდეს. აი იქ შედეგზე დაძაბულობა მოიხსნას, ბავშვმა მოხსნას დაძაბულობა, ხო? კი, აი იქ უკვე ძალიან მნიშვნელოვანია
ფსიქოლოგის კონსულტაცია და ჩვენ უკვე ჩვენს კლინიკაში ფსიქოლოგი მუშაობს ამ საკითხზე ძალიან დადებითად და წინასწარ ჩვენ ვიცით ჩავატაროთ თუ არა პაციენტთან წყვილთან ინვიტრო განაყოფიერება. დიახ. და რახან ასეთი მიმართულებით წავიდა ჩვენი მსჯელობა ძალიან საინტერესო იქნება ალბათ ჩვენ მსმენელებისთვის რომ კიდევ ერთხელ უთხრათ რა შემთხვევაში ითვლება ანუ ჩამოთვალოთ ის დაავადებები რომლებიც ფეხბურთს უშლიან ხელს მანდილოსნების შემთხვევაში ქალბატონების შემთხვევაში და მამაკაცების შემთხვევაში და რა შემთხვევაში თვლით თქვენ რომ აი აქ შეიძლება კიდევ აი ჯერ ჩამოვთვალოთ აი შეიძლება ინვიტრომდე საშუალებების გამოყენება და აი რა შემთხვევაში იდგება უკვე აი ასეთი დიაგნოზი რომ დამთავრდა ყველაფერი მოსინჯულია აქ და არ ზღირს მოსინჯვა იმიტომ რომ აქ არავითარ შემთხვევაში ფეხბურთობა არ დადგება პირდაპირ ინვიტროზეა საუბარი და მე უბრალოდ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს რომ ეთერშია რადიო პირველი არხი და ექიმი რეპროდუქტოლოგი ქალბატონი მანანა ქოჩიაშვილია ჩვენი სტუმარი 240 91 92 240 92 92 მაშაც რას გვეტყვით ქალბატონ მანანა უშვილო წყვილად ითვლება წყვილი, რომლებიც რეგულარული თანაცხოვრებით 1 წლის მანძილზე, მათ შორის ცხოვრობდნენ 1 წლის მანძილზე და მათ შორის არ ხდებოდა არ მოხდა ორსულობა. ეს 35 წლის ასაკამდე ხდება ასეთი რომ 1 წელი მათ არაფერი არ უნდა ჩაიტარონ, შეუძლიათ არანაირი გამოკვლევა არ გაიკეთონ და 1 წელი დაელოდონ ძალიან მშვიდად. მაგრამ 35 წლის ზემოთ ქალბატონ მანანა უკაცრავად ერთი კითხვა გამიშთა ახლა. ადრე იყო პერიოდი რომ 3 იძახდნენ, მე ამბობდნენ რომ 2 და ახლა არის 1 წელზეა საუბარი. 1 წელია გამყარებულია უკვე დიდი ხანია. და რაც შეეხება 6 თვე არის იმ პაციენტებისთვის რომლებიც უკვე არიან 35 წლის და ზედა ასაკში. 40 წლის ზემოთ ეს პერიოდი კიდევ უფრო შემცირებულია, შეიძლება ითქვას 3-4 თვე. მათ უნდა დაელოდონ ამ რეგულარულ კონტაქტებს და შემდეგ უკვე უნდა დაიწყონ ბრძოლა იმისთვის. ოღონდ კიდევ ერთხელ ხაზგასმით რეგულარულ კონტაქტებზეა საუბარი. ეს არის რეგულარულ თანაცხოვრებაზე, დიახ. საუბარი და მიზეზი ძალიან ბევრი რამ შეიძლება იყოს, მაგრამ თავიდან როდესაც მოდის წყვილი, რა თქმა უნდა, მათ არ ვთავაზობთ ჩვენ ინვიტრო განაყოფიერებას, იმიტომ რომ ეს არ იქნება სწორი. თავიდან, რა თქმა უნდა, ბუნებრივი ორსულობა ძალიან მნიშვნელოვანია თუ ამ წყვილთან დადგება, იმიტომ რომ ჩვენ გვინახავს ბევრი 44 წლის, 45 წლის, 47 წლის ქალბატონები, რომლებიც ბუნებრივად ორსულდებიან. პირველი ფეხბურთზე დაორსულებაზეა საუბარი, რა თქმა უნდა, მათი რიცხვი არ არის ძალიან ბევრი, ეს არის მცირე პროცენტი, მაგრამ მაინც არსებობენ გენეტიკურად, მათ აქვთ ასეთ ქალბატონებს აქვთ დიდი რეზერვი ღვთისგან ბოძებული, ასე ვთქვა და ამის შედეგია ეს ყველაფერი. მაგრამ როგორც კი აი ეს ვადა, რომელიც მე აღვნიშნე, გაივლის, წყვილი მოდის და უკვე ვიწყებთ მათ გამოკვლევებს. ნუ პირველი გამოკვლევა ეს არის ქალბატონთან. ეხლა არის ძალიან განვითარებული ესეთი ულტრაბგერითი კვლევები 3D, 4D რეჟიმში მომუშავე აპარატზე. გამოვიკვლევთ ამაზე, შევაფასებთ მათ საშვილოსნოს ღრუს მოცულობას, მათი გენიტალური ორგანოების მდგომარეობას და პარალელურ რეჟიმში უკვე გამოვიკვლევთ იმავე დღეს მომზადებული ყავს მამაკაცი იმისთვის რომ გავაკეთოთ სპერმოგრამა. აი, მინდა აღვნიშნო, რომ სპერმოგრამას აუცილებლად უნდა აკეთებდეს ემბრიოლოგი. ხშირად მოგვდის პასუხები, როდესაც ლაბორანტების მიერ არის შეფასებული, ჩვეულებრივი ლაბორანტები, რომლებიც არაჩვეულებრივად აკეთებენ სხვა ტიპის ანალიზებს. იმ ემბრიოლოგმა იმიტომ უნდა გააკეთოს, რომ ცოტა ლაბორანტები გვაბნევენ აი იმ პროცენტულ რაღაც მაჩვენებლებში, რომლებსაც ისინი გვიწერენ ხოლმე. ემბრიოლოგი ზუსტად ადგენს, სულ 5 მაჩვენებელს გვიწერს ემბრიოლოგი და იმ 5 მაჩვენებლიდან ჩვენ ზუსტად ვიცით. ასეთი ადამიანი ასეთი სპერმით ორსულობა შესაძლებელია ბუნებრივად თუ ხელოვნური გზით მხოლოდ და მხოლოდ, იმიტომ არსებობენ ისეთი მძიმე დიაგნოზები, როგორც ავი თქვათ აზოოსპერმია, როდესაც მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელია ადამიანი დაორსულდეს ინვიტრო განაყოფიერებით, იმიტომ რომ მხედველობის არეში შეიძლება მოიძებნოს სულ 1 ცალი, მაქსიმუმ 2 ცალი სპერმატოზოიდი. ამ შემთხვევაში გამორიცხულია ბუნებრივი ორსულობა და ჩვენ პირდაპირ ვიცით, რომ აქ ჩასატარებელია ინვიტრო განაყოფიერება. არსებობს კიდე აზოოსპერმის ესეთი
დიაგნოზი მამაკაცებთან, როდესაც ნულია, აბსოლუტურად ვერ ვხედავთ, იქ გადატანილია რაიმე ან ინფექციური დაავადება ბავშვობაში, ან შემდგომ ასაკში, გარდატეხის ასაკს გულისხმობ ამ შემთხვევაში ბავშვობას და კიდევ ვთქვათ, თუ აქვს რაიმე ონკოლოგიური დაავადება გადატანილი, ვთქვათ, იგივე სემინომა, საკვერცხე სათესლი ჯირკვლის სიმსივნე კიბო ავთვისებიანი, რომელიც დღეს დამარცხებულია და ქიმიოთერაპიის შედეგად და ოპერაციის შედეგად განიკურნება სრულფასოვნად ადამიანში. პრაქტიკულად ჯანმრთელად ითვლება. პრაქტიკულად იქ ხდება ისეთი შეხორცებითი პროცესი სადირებში და გარეთ გამოდევნა ვერ ხდება სპერმატოზოიდების, მაგრამ გამოსავალი ინვიტრო განაყოფიერების კუთხით აქაც არსებობს. ასეთ პაციენტს უტარდება ტესას ოპერაცია, ანუ სათესლე ჯირკვალში რამდენიმე ადგილიდან შევდივართ, გამოგვაქვს სპერმატოზოიდები, ხდება განაყოფიერება და ჩვეულებრივად ხდება ორსულობა მისი ბიოლოგიური მასალით. აი, როდესაც იქაც ვერ ვნახულობთ სპერმატოზოიდს, აი მაშინ მდგომარეობა არის გამოუვალი და პაციენტს ერთადერთი გზა შეიძლება შესთავაზოს დონაციის პროგრამა. რაც შეეხება ქალბატონებთან, ძალიან მნიშვნელოვანია ჰორმონალური სტატუსის განსაზღვრა. ვთქვათ, თუ მამაკაცთან აღმოვაჩინეთ, რომ ყველაფერი არის კარგად და გადავდეთ, მამაკაცთან ყველაფერი მარტივად არის და ერთი ანალიზით შეგვიძლია ეს ყველაფერი დავადგინოთ. ქალბატონებს სჭირდება თუ უამრავი, ხო? უამრავი, კი. ნუ ჰორმონალური სტატუსი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა დღეს, ნუ აი ვთვლი, რომ ამ საუკუნის დაავადება ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების პათოლოგიები და ამ კუთხით ენდოკრინოლოგის კონსულტაციის გარეშე ფაქტიურად ინვიტრო განაყოფიერება და არც არანაირი უშვილობის კურნალობა არ ხდება. დიახ, ჯერ უნდა მოწესრიგდეს ეს სფერო და როცა იქ ყველაფერი იდეალურად არის, მერე უნდა დაიწყოს საუბარი ნებისმიერ სხვა მიმართულებაზე, არა მხოლოდ ასე რეპროდუქტოლოგიაზე არის საუბარი, არამედ აქ არის გულ-სიძავთა სისტემის დაავადებები, შესაბამისად გიპერტენზიები თუ უამრავი რამ, რომელიც დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ მუშაობს ფარისებრი ჯირკვალი, რამდენად არის იქ ჰორმონალური, ანუ ეუთიროიდული მდგომარეობა, ასე რომ ვთქვათ სამედიცინო ენაზე. კარგით, აი მიზეზები და კიდევ რა ქალბატონებს დავუშვათ ფარისებრი ჯირკვალს გარდა კიდევ არსებობს ხო მიზეზები რამაც შეიძლება შეუშალოს ხელი დაფარდება. ეს არის ენდომეტრიოზი, ესეც არის ამ საუკუნის დაავადება, რომელიც არის ჰორმონდამოკიდებული დაავადება, ჰორმონალური დარღვევით გამოწვეული, რომლის შემდეგაც უკვე წარმოიშვება სხვადასხვა ტიპის ენდომეტრიოზული, ვთქვათ, კისტები, ენდომეტრიოზული ესეთი ჩანართები, ჰეტეროტოპიები, რომელიც პირდაპირ მნიშვნელოვნად გვიშლის ხელს შვილოსნობაში. და ამ შემთხვევაში გამოსავალი არის ლაპარასკოპია, რომელიც ითვლება მსოფლიოში უშვილობის დიაგნოსტიკის და მკურნალობის ოქროს სტანდარტად. ჩვენ ხშირად გქონია ასეთ შემთხვევა, პაციენტი მოდის პირდაპირ მიზანმიმართულად უკვე დიდი ხნის უშვილობით, მას არ აქვს ჩატარებული ლაპარასკოპია და ჰისტეროსკოპია, ჩვენ ვუტარებთ ამ პროცედურას, თითქოს და მას ვამზადებთ ინვიტრო განაყოფიერებისთვის და ამ პროცედურის მერე ის აი მომზადების პროცესში თავისით ორსულდება. და ძალიან გვიხარია, რომ ეს არის აი ესე ბუნებრივი გზით ორსულდება და არის ლაპარასკოპიის დამსახურება ნამდვილად. კარგით, კი ბატონო, თვითონ თუ საშვილოსნოს ფორმებიც არის ხო? იქ რაღაც სხვადასხვა ფორმისა შეიძლება იყოს, აი და რა ტიპისა შეიძლება იყოს, რომ მრავალკვანძოვანი მიომა, რომელმაც შეუშალოს ხელი. ადრე იცით, როგორი ტენდენცია იყო, რომ საშვილო როგორც კი დაინახავდნენ. დღეს ფაქტიურად მრავალკვანძოვანი მიომა არ კეთდება ლაპაროტომის, ანუ გაჭრის ღია მეთოდით. ღია მეთოდით, რაც უნდა დიდი იყოს კვანძი, ნუ 14 სანტიმეტრამდე იგულისხმება. ეხლა მე გულისხმობ, რომ არსებობენ კვანძები, სადაც არის 5 კილო და 6 კილო, აქ რა თქმა უნდა ტომია უნდა გაკეთდეს, მაგრამ ლაპაროსკოპიული გზით გვარდება ყველა ის პრობლემა და საქართველოში ღვთისმადლით ყავს პროფესიონალები, რომლებიც ისე აკეთებენ ამ ოპერაციას, მე როგორი ულტრავგერითი კვლევაც არ უნდა გაკეთდეს, პაციენტს არც ეტყობა, რომ საერთოდ არასი ტიპის ოპერაცია გაკეთებული აქვს და ადრე სუბმუკოზურ მიომას და რომ დავინახავდით და ჩვენც ასე გვასწავლიდნენ ჩვენი წინა მორბედები, სუბმუკოზური მიომის გამო პაციენტისთვის საშვილოსნო უნდა ამოგვეღო, ანუ ექსტირპაცია, ამპუტაცია ან ექსტირპაცია გაკეთებულიყო და დღეს აბსოლუტურად სხვა მიდგომა, სუბმუკოზური კვანძი ამოდის ჩვეულებრივად, ამოისახსრება
ჰისტეროსკოპიის და ლაპაროსკოპიის დახმარებით და ამის შემდეგ ქალი ჩვეულებრივად ორსულდება. კეთდება ძალიან დამზოგველი ოპერაცია, რომ იქ ენდომეტრიუმის შრეები არ დაზიანდეს. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ფუნქციურად საღი არის ასეთ საშუალოსნო, იმიტომ რომ აბსოლუტურად ჩვეულებრივად ორსულდება და ჩვეულებრივად მიყავს ბოლომდე ორსულობა. კი ბატონო, ეს არის ისე მიღწევები მედიცინის განვითარებისა, როგორც გვამზადეთ მისეპური ნახტომით ხო? მიდის წინ ზოგადად მედიცინასთან სოფლიოში და ჩვენც რომ ამას მიყვებით, ასეთი ნახტომები ძალიან სასიარულოა და სასიხარულოა, რა თქმა უნდა. საინტერესო იქნება ჩვენი რადიო მსმენელებისთვის თუ გავაცნობთ უშვილო წყვილების სტატისტიკა თუ არსებობს საქართველოში ამ სოფლიოში როგორი მდგომარეობა და ჩვენთან როგორი? სოფლიოში ითვლება, რომ აი ზუსტად მსგავსი ტიპის მიტინგები, როდესაც იმართება, ეს არის გლობალური პრობლემა. ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, რა თქმა უნდა. არსებობენ ქვეყნები, სადაც პროცენტულად ძალიან მაღალია ეს პრობლემა და საქართველოში რეგისტრირებული ამჟამად მიახლოებითი სტატისტიკა ეს არასოდეს რა თქმა უნდა ზუსტი სტატისტიკა არის დაახლოებით 42,000 უშვილო წყვილი. თუმცა წყვილმა შეიძლება ისე გაიაროს 12 წელი, 13 წელი ერთად თანაცხოვრებით, რომ საერთოდ არ მიაკითხონ ექიმს. ანუ 42,000-იც მე ვთვლი, რომ ძალიან დიდი ციფრია ესეთ პატარა ქვეყნისთვის, როგორც არის საქართველო და კიდევ თქვენ მზადნებთ, რომ შეიძლება ეს არც რეალობას არ შეესაბამებოდეს და ბევრად უფრო მეტი იყოს. ჩვენ ახლა დაგვიკავშირდა მსმენელი, ქალბატონო მანანა და მოვუსმინოთ მას. გისმენთ? გისმენთ ბრძანეთ, გისმენთ თქვენი კითხვა? სად არის ჩვენი მსმენელი არ ისმის? გისმენთ ბრძანეთ. გამარჯობა ბატონო. ძალიან საინტერესო თემაა. ეს თვითონ თანამედროვე მიღწევა ძალიან კარგია, მაგრამ მაინც ქოჩიაშვილი 10 და 15 შეიძლება 20 წელი დაუჭდეს, 30 წელი დაუჭდეს ეს ვთქვათ ნიერება, ასე შეიძლება ოჯახს. მე მაინც მიმაჩნია და თან ის არის ცუდი, რომ მედიცინა არ აღიარებს ბალახეულ წამლას. ჩვენი ოჯახი უკვე 100 წელი ამას ქმნის ბალახეულ წამლას. 100-დან 80%-ში ბავშვი ჩნდება ჩვენი წამლით. ხშირ შემთხვევაში ამას ვაკეთებთ უსასყიდლოდ. ჩვენთან მოდიან 10 და 20 წელი არ ყავს ბავშვი და ისეთებს ვალენილებთ ამ ბალახეულს და უჩნდებათ და ეს ამას ვაკეთებთ თითქმის 90%-ში უსასყიდლოდ და ამას ვთქვათ არ აქვს მაინც მიკრობილი ან პატივსაცემელი მედიცინა, ეს არის ყველაზე ცუდი. თავის დროზე თოდუაც კი ხოვდა ამის შესწავლას, მაგრამ მე ეს არავის მივეცი, ის ვიდრე საგვარეულო ამალია და ძალიან გაიქნება თუ ეს რაღაცას მიაქცევენ ყურადღებას და მე დღესაც ვაგზელებ ჩვენი ოჯახი დღესაც ვაგზელებ სოციალურ დაუცველებს უკეთებთ აბსოლუტურად უსასყიდლოდ. აბსოლუტურად წარმოგიდგენია 15 და 20 წელი ახალ ბავშვი ისედაც უჩნდებათ ბავშვი დღეს ჩვენი წამლით. და ეს მაინც ძვირი მათ ძალიან ძვირი. გუშინ წინ იყო ერთ-ერთი ჩვენი პაციენტი, რომელსაც ბავშვი გაუჩნდა. ორჯერ გაუკეთდა 7,000 ლარიანი და ორივეჯერ უკვე ვერ გაუძლეს ამდენ თანხის გადახდას და ჩვენთან რომ მოვიდა 10 ჯეროდა. უბრალოდ მე უსასყიდლოდ გავუკეთე. ეს კიდევ დაბადიჟებული ვარ, ბავშვი შეეძინა ჩემო. კარგი, წარმატებებს გისურვებთ. მეტი რა შემიძლია გითხრათ ბატონო? წარმატებებს გისურვებთ, კარგ საქმეს აკეთებთ და თან ოჯახური ტრადიცია ყოფილა, უღოთ მე კითხვა მიჩნდება ქალბატონო მანანა, თქვენი აზრით, ფიტოთერაპიაზეა საუბარი, ხო? ბალახები ახსნა და თუ იცნობთ ასეთ მეთოდს და თუ გონია შეხვედრა, ისა შეხება. მინდა მოგახსენოთ, რომ ეს დიდი ხნის ვახსენებ მე ხშირად ამას, რომ დიდი ხნის განმავლობაში, როდესაც ადამიანს არ უჩნდება შვილი, რა თქმა უნდა, ის არ იწყებს პირდაპირ არ მოდის თქვათ ინვიტროზე. ამას ჩატარებული აქვს უკვე ფიტოთერაპია, საქართველოში მრავლად არიან, მე მივესალმები ყველა იმ წარმომადგენელს, რომელსაც აი ესეთი საგვარეულო მეთოდები აქვს და ეს არის ძალიან დასაფასებელი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ საქართველო მაინც მდიდარია
არაჩვეულებრივი საშუალებებით ბალახებს გულისხმობ ფასებზე. და იცით რა, როდესაც პარალელურ რეჟიმში პაციენტი მეუბნება, რომ შესაძლებელია თუ არა მივიღო მე აი თქვენ მკურნალობასთან ერთად ფიტოთერაპია, პირიქით ჩვენ აბსოლუტურად მას გვერდით უდგევართ, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ ფიტოთერაპია კარგი სპეც არაფერს არ გააკეთებს, ის არ ავნებს ადამიანს. ხშირად პაციენტები აკითხავენ დედაოებს, ესეთ სასულიერო პირებს, რომელთაც თქვა თვითონ ეკლესია განაგებს იმ ფიტოთერაპიულ საშუალებებს და ჩვენ პირიქით სცენარები ასე ვთქვათ, სცენარებს და ჩვენ ასეთ პაციენტებს და ასეთ ექიმებს, ასეთ ეგრეთ წოდებულ ექიმბაშებს პირიქით გვერდით უდგევართ და პაციენტებს ძალიან ხშირად ვაძლევთ რეკომენდაციებს. კი, რა თქმა უნდა, რეკომენდაციებს. იცით რატო? თუ პაციენტს ფსიქოლოგიურად შეერავს, რომ ის ამით დავიწყეთ ჩვენ ფსიქოლოგიური მომზადება ხა ფსიქოთერაპევტთან მისვლა. ინვიტრო განაყოფიერება კი არა, მას უშველის ფიტოთერაპია. მან აუცილებლად არაფრით არ შეიძლება დაუშალო ადამიანს და აუკრძალო ის მეთოდი. პირიქით, ყველაფერი მოდის თქვათ, რომ არის ღვთისნება, ინვიტრო განაყოფიერებაც წარმოიდგინეთ პროცენტულად 100% ვერასოდეს ვერ იქნება, თუმცა როდესაც ყველაფერი აქვს უკვე ნაცადი და ჩატარებული, მაინც ინვიტრო განაყოფიერება არის ხოლმე გამოსავალი და ძალიან ხშირად ჩვენ სატრაბახო თემა გვაქვს პაციენტს 25 წლის უშვილობით პაციენტს ჩაუტარეთ რომელიც ქორწინებაში 19 წლის ასაკში შედგა ფეხი და 44 წლის ასაკში დაორსულდა მას ჩატარებული ჰქონდა თუ კი რაიმე არსებობს რაიმე საშუალება გაუგია საქართველოში თუნდაც ფიტოთერაპიაც და საბოლოოდ მაინც ინვიტრო განაყოფიერებით პირველივე ემბრიო ტრანსფერზე მასთან მოხდა დაორსულება და იგი 25 წლის შემდეგ ფსიქოლოგიურად მომზადებული პირველ შემთხვევაში თუმცა ამ თემას დაუბრუნდებით ქალბატონო მანანა მე მინდა რახან ბატონმა ეს საკითხი ესე წამოჭრა ჩვენ ისედაც ვაპირებდით ამ მიმართულებით საუბარს ანუ შეთევაზება ინვიტრო განაყოფიერებისა მაგრამ ასე ხომ არ ხდება მოვიდა თქვენთან რეპროდუქტოლოგთან წყვილი მაშინვე ხომ არ ხდება ინვიტრო შეთევაზება რა შეთევაზებები გაქვთ თქვენ ჯერ ეტაპებს ხო გადის ინვიტრომდე კი აუცილებლად თავიდან პირველად პაციენტი როდესაც მოდის კეთდება ეს ტრანსვაგინალური ეხო და მამაკაცთან სპერმოგრამა. შემდგომი ეტაპი არის მილების გამტარიანობა და თუ მილები გამტარი აქვს, ქალბატონს და სხვა რაიმე პრობლემა ვერ აღმოუჩინეთ, პლუს ჰორმონალური სტატუსიც გამოვიკვლიეთ, ამ შემთხვევაში ჩვენ პირდაპირ ვიწყებთ ორსულობის დაგეგმვას. ანუ რას ნიშნავს ორსულობის დაგეგმვა? არაფერი ვაკეთებთ მხოლოდ ეხოსკოპიურ კვლევას ქალბატონთან არანაირ დანიშნულებას თავიდან არ ვაძლევთ, თუ მას ეს არ სჭირდება და ჩვენ ეხო მონიტორინგის საფუძველზე შეგვიძლია ადამიანს უთხრათ როდის იქნება მიახლოებით მასთან ეს ოვულაცია რომ მათ დაამტყიონ სქესობრივი კონტაქტი. არიან პაციენტებიც რომლებიც უბრალოდ მამაკაცს აქვს ესეთი სამსახური როდესაც მორიგეობს ან ქალბატონი მორიგეობს ისინი წლები ცხოვრობენ ერთად და ვერ ამთხოვენ სქესობრივ კონტაქტს ოვულაციას, იმიტომ რომ ქალბატონს შეუძლია ერთ თვეში 1-12 საათის განმავლობაში დაორსულდეს და იმ 12 საათს აუცილებლად, როდესაც ოვულაცია ხდება, აუცილებლად უნდა იკონტაქტონ. თუ მათ აცდნენ ამ კონტაქტს, ის ვერ დაორსულდება იმ თვეში. ამიტომ ჩვენ როდესაც ვეუბნებით, ძალიან მარტივად გადაწყდება ხოლმე პრობლემა და იმავე თვეში ქალბატონი დაორსულდება და მე თვითონაც აღნიშნავენ, რომ სად ვიყავით აქამდე. თუმცა არსებობს უფრო რთული დიაგნოზებიც და აი მე მინდა აღნიშნო ესეთი დიაგნოზი არსებობს რეპროდუქტოლოგიაში გაურკვეველი გენეზის უშვილობა, როდესაც ქალბატონთან ყველაფერი არის მოწესრიგებული და კარგად ჩვენ მიზეზს ფაქტიურად ვერ პოულობთ, აგრეთვე ვერ პოულობთ მიზეზს მამაკაცთან და ასეთ უშვილობას დიაგნოზში პირდაპირ წერთ ეს არის გაურკვეველი გენეზის უშვილობა და თუ ეს უშვილობა არის ძალიან დიდი ხნის მანძილზე და თუ ისინი კიდევ ერთხელ ვამბობ ფსიქოლოგიურად არიან მზად იმისთვის რომ გაკეთდეს ინვიტრო განაყოფიერება პირდაპირ ხდება შეთავაზება ინვიტრო განაყოფიერების. იმიტომ რომ არ შეიძლება პაციენტები 12 წლის მანძილზე ერთად თანაც ცხოვრობენ და ამბობენ რომ ჩვენ რეგულარული კონტაქტი
ფაქტები გვაქვს, ერთხელ მაინც არ დაურსულებულიყო ამ გზით. არის ხან თქვა მილები შეიძლება გამტარი კონდეს საკვერცხეც კარგად მუშაობდეს, მაგრამ მილი არ იყოს ორიენტირებული საკვერცხეზე, ანუ მილი და საკვერცხე უნდა იყოს აუცილებლად ერთმანეთთან ახლოს, იმიტომ რომ საკვერცხიდან ამოვარდნილი კვერცხუჯრედი უნდა შევარდეს მილში და დაელოდოს სპერმატოზოიდს. ხდება, როდესაც მილი არის გადაადგილებული სხვაგან, საშვილოსნო საკვერცხე არის სხვაგან და ფუნქციურად ისინი თავის ფუნქციას არ სრულებენ. ის გამტარია, ვთქვათ, საკვერცხე არის მოფუნქციონირე, მაგრამ მაინც ვერ ხდება ამის გამო, რომ ვერ ხდება, როდესაც ამოვარდება კვერცხუჯრედი, იგი გადავარდება მცირე მენჯისღუში და ვერ აღწევს მილში, ფალოპის მილში. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გამოსავალი ისევ არის იმიტომ განაყოფიერებაა. კარგი და მეც ასე წარმოდგენა მაქვს ამაზე და ასე ვუდგები ამ საკითხს, რომ მინდა ყველა მიმართულებით მეცნიერება ვითარდება მედიცინაში და შეუძლებელია ასე არ იყოს. ამის მაგალითებია იგივე სხვადასხვა ორგანოების გადადარგვა და რატომაც არა ინვიტრო განაყოფიერება თუ კი მიუდგებით ამას სულიერების თვალსაზრისით, რახან ეს შედგა, რახან ასეთი რამ დაშვებულ იქნა და განვითარდა, ესე იგი ეს ყველაფერი არის ლეგიტიმური კი არა და ბედნიერება ოჯახისთვის ვინც შვილს ელოდება და ასეთ ინვიტრო განაყოფიერებით მიაღწევს ამ ბედნიერებას. ოღონდ როგორც თქვენ ბრძანეთ, უნდა იცოდეს ყველა წინაპირობა, რა შემთხვევაში უნდა მიმართოს ექიმს და კიდევ ერთხელ მინდა მე შევახსენებ რადიო მსმენელებს, რომ რეპროდუქტოლოგი მანანა ქოჩიაშვილი გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი და კიდევ ერთხელ მინდა ვინც ახლა ჩაერთო ჩვენი გადაცემის მოსმენაში, რომ უთხრათ რა შემთხვევაში გადაწყვეტონ აუცილებლად წყვილმა რომ უნდა მივიდნენ რეპროდუქტოლოგთან. რეპროდუქტოლოგთან უნდა მივიდეს აუცილებლად წყვილი, რომელიც ერთწლიანი თანაცხოვრების შედეგად არ ხდება კონტაქტი, ეს 35 წლამდე ქალბატონებს ეხებათ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მამაკაცთან ეს ყველაფერი გადაწეული ასაკი საკმაოდ სადღაც დაახლოებით 60-65 წლამდე და იშვიათ შემთხვევაში შეიძლება უფრო მე იქეთაც ხმართალია. იქეთაც კი ბატონო და 35 წლის და ზემოთ უკვე ქალბატონმა 6 თვის რეგულარული კონტაქტის შედეგად რომ არ დადგა ორსულობა, უნდა მიმართოს რეპროდუქტოლოგს და ჩაიტაროს ესეთი კვლევები, ეხოსკოპიური კვლევა, ფარისებრი ჭირკვლის გამოკვლევა, ენდოკრინოლოგის კონსულტაცია, ის რაც ძალიან მარტივია დღევანდელ საქართველოში. აი ესეთი მარტივი კვლევები მეც არაერთი მართალია რეპროდუქტოლოგიაში არ მუშაობ, მაგრამ ექიმებს საერთოდ ასე ყველა მიმართულებით გვაქვს ხოლმე კონტაქტი და შეხება სხვადასხვა პრობლემებთან და მეც არაერთ წელს ვიცნობ, რომელსაც 2-3 წლის განმავლობაში არ ყავდა შვილი, რეპროდუქტოლოგთან არ მიბრძანდნენ, მაგრამ ფარისებრმა ჯირკვლებმა აიძულა ბისულიყო ექიმ ენდოკრინოლოგთან და რომ მოგვარდა ის პრობლემები. ახლა 3 შვილი ყავთ ოჯახში და არიან ძალიან ბედნიერები და ღმერთმა კარგად ამყოფოს ყველა წყვილი. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ 42,000 უშვილო წყვილი, რომელიც რეგისტრირებულია და შესაძლოა უფრო მეტიც არის ასეთი, ისეთი პატარა ქვეყნისთვის როგორც საქართველო არის ძალიან ბევრი. და ინვიტრო განაყოფიერება არის ერთი ისეთი არაჩვეულებრივი მეთოდი მართლაც ასეთ დროს, როცა წყვილს არანაირი შანსი არ აქვს. ბუნებრივად შვილის გაჩენისა, რომ გახდნენ მშობლები. მე ჩემთვის ეს არის მართლაც შესანიშნავი მიღწევა თანამედროვე გარღვევა მედიცინაში. და მით უმეტეს თქვენ ბრძანეთ, რომ კონტაქტი ჰქონდათ პირველ ქალბატონთან, ვინც ამ მეთოდით გაჩნდა და ის არის პროდუქტიული ადამიანი, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად სალაპარაკოთაც კი არ ღირს ესა, არის სრულფასოვანი ადამიანი და დედა თვითონ, რომელიც გახდა დედა ჩვეულებრივი ბუნებრივი ასე ყოველგვარი დახმარების გარეშე. კიდევ მნიშვნელოვანია ის, რომ როდესაც ვთქვათ წინა წლებში ჩვენ ვერთვებოდით აი ესეთ ტიპის კონგრესებში, ძალიან ბევრ რაღაცას ახალი სიტყვა შემოქონდა ვთქვათ საქართველოში, რა გაკეთდა ვთქვათ გუშინ მსოფლიოში, იგივე ვთქვათ ჩვენთან რომ დაგვენერგა. დღეს იცით იმდენად ჩვენთანაც საქართველოშიც განვითარებულია ეს სფერო, რომ ფაქტიურად ესეთ ცოტა შეიძლება ხვამაღალი ნათქვამი იყოს, მაგრამ ყველა კითხვაზე თითქოს ქართველებს პასუხი ჰქონდა. ანუ დაახლოებით იგივეს ვაკეთებთ ჩვენ, რასაც თქვათ, აკეთებენ იგივე ამერიკაში წამყვან რეპროდუქციულ, იმიტომ რომ ტექნოლოგიები, ასეთი მაღალ ხარისხიანი ტექნოლოგიების გარეშე ეს პროცედურა არ კეთდება. იმ აუცილებელი ხსნარების გარეშე, რომელიც ადრე შეიძლება საქართველოში ვერ
შემოდიოდა და დღეს შემოდის. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ იყოს წარმატების ფორმულა აი ამ რეპროდუქტოლოგიაში, კერძოდ ინვიტრო განაყოფიერებაში. ანუ ტექნოლოგიები თვითონ დამხმარეა ეს ხსნარები, რითიც კეთდება ინვიტრო განაყოფიერება და ექიმების გამოცდილება, აი ამ ყველაფრის ნაზავი არის ის, რომ დღეს ჩვენი პროცენტულობით სტანდარტებით ვუტოლდებით მსოფლიოში ნებისმიერ წამყვან კლინიკას და შეიძლება მე ხშირად აღნიშნავ ამას, რომ ჩვენ ვართ ამ სფეროში ევროპაზე ბევრად წინ. ძალიან ხმამაღალი განცხადება, მაგრამ თქვენ ამას არ იტყოდით, რომ ეს სიმართლეს არ შეესაბამებოდეს, ხო მართალია, რადიოთი არ გააჟღერდა, მიმეხარია რომ ასეა. ჩვენ ყავს უამრავი ბედნიერი წყვილი, რომელთა ოჯახებიც კიდევ უფრო მყარდება მას შემდეგ, რაც ჩაისახება ნაყოფი და ორივე მშობელი როგორ ზრუნავს აი ამ ყველაფერზე, შემდგომში აი ამ ნაყოფის განვითარებაზე, რომ ის დაიბადოს სრულფასოვან გარემოში, ეს კიდევ უფრო სასიამოვნოა თვითონ მკურნალი ექიმისთვის, ნებისმიერი რეპროდუქტოლოგისთვის, ვინც აი ამ პროცედურას აკეთებს და იცით როგორი რაღაც მინდა ვთქვა, რომ მე პირადად მყავს 4 შვილი. და ერთხელ წავიკითხე ერთი ძალიან სასიამოვნო ესეთი ძალიან კარგი მეცნიერის შეფასება, რომ როდესაც სტატისტიკურად გააკეთეს, თქვათ, ვინ აკეთებს ამ რეპროდუქტოლოგიურ ამ დამხმარე რეპროდუქციულ პროცედურას, ძალიან იყო დამოკიდებული თუ ვინ ასრულებდა თვითონ აი ამ პროცედურას. და მე რაღაც მივიღეთ საკუთარ თავზე ის, რომ მე ვიცოდი იმის ფასი, ვთქვათ, რა არის, ვთქვათ, შვილის ფასი, როგორი დედა გავხდი საკმაოდ პატარა ასაკში და რამდენად მას ამ შვილებს ჩემთვის ჰქონდათ ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ ადამიანები, რომლებსაც ყავთ სრულფასოვანი და მყარი ოჯახები, ექიმზე ამ შემთხვევაში საუბარი, მათ უკეთ გამოსდით ეს პროცედურა, აი ამაზე არის დამოკიდებული ზუსტად აქ უკვე ისევ ფსიქოლოგიური მომენტი ერთვება, ვიდრე ადამიანებს, რომლებსაც ყავთ აი კვლევა გააკეთეს, იცით როგორ ექიმებზე, რომლებსაც ყავდათ უბრალოდ მეწყვილე, მაგრამ შვილი არ ყავდათ მასთან და ისინი იყვნენ ექიმები და აკეთებდნენ სტატისტიკურად უფრო მაღალი შედეგები ჰქონდა ადამიანებს, ვისაც ყავდათ შვილები და ჰქონდათ დაალაგებული ცხოვრება, ასე ვთქვათ. აქ შეიძლება ითქვას, ექიმის ემოცია გადადის უკვე თვითონ პროცედურაზე და უფრო ნაყოფიერი ხდება ეს ყველაფერი და შინაარსიანი. ხო, შესაძლებელია, ხო, ლოგიკა რო ჩავაფიქროთ, შეიძლება იყოს დავუშვათ იმ შემთხვევაში აკეთებს უბრალოდ როგორც პროცედურას, რუტინულ სამუშაოს და ამ შემთხვევაში უკვე მთელი ემოცია და დედობრივი გრძნობა ჩადებული არის თვითონ პროცედურაში. რომ ზუსტად უნდა დედას განიცადოს ის, რაც განიცადა თვითონ როდესაც. ანუ მკურნალის ემოცია გადადის პროცედურაზე და შედეგი უკეთესია. საინტერესოა ძალიან. გამოუკვლებიათ. ახლა ჩვენ სვენელი ყავს თუ არ ვცდები, მოვუსმინოთ მას. გისმენთ. რაღაცა უჭირთ ჩვენ სვენელებს, ხმარი ისმის, გისმენთ. დიახ, ბრძანეთ ბატონო. გამარჯობა. თქვენი საუბარი მოვისმინე და რა ხარჯებთანაა დაკავშირებული ეს ყოველივე? კარგი, კი ბატონო, შეიძლება თუ არა ხარჯები, ხარჯები არ არის მცირე ნამდვილად. იმიტომ მეტეს ჩვენი მცირე არ არის თუ პაციენტთან ძალიან თქვათ ენდოკრინოლოგიური თვალსაზრისით ან ოპერაცია არ ჭირდება, რაიმე პრობლემა სერიოზული არ აღმოვაჩინეთ, იგი უკვე მზად გვყავს ინვიტრო განაყოფიერებისთვის. აქ ძალიან დიდ თანხას მედიკამენტები იკავებს ხოლმე, იმიტომ რომ თვითონ მედიკამენტები, რითიც კეთდება ეს პროცედურა, არის საკმაოდ ძვირადღირებული. მაგრამ მინდა ვთქვა, რომ საქართველოში, ახლა იქ წინა თქვათ სვენელმა აღნიშნა, რომ ეს იყო რაღაც 20,000-თან და ხო 7,000 ნამდვილად არის რეალური თანხა, რომელშიც პაციენტი თავიდან ბოლომდე დასრულებულ პროცედურაში ჩაეტევა. ვთქვათ, ეს არის მედიკამენტი, გამოკვლევა, თვითონ პროცედურა, ანუ კვერცხუჯრედების გამოტანა, კულტივაცია ამ კვერცხუჯრედების და მერე ემბრიო ტრანსფერი. ამაზე მეტი საქართველოში პრინციპში არც ერთ კლინიკაში არ რჩება. ეს თუ მეორეჯერ, მესამეჯერ და მე რამდენიმეჯერ იკეთებს, ამ შემთხვევაში შეიძლება ამ ფასმა აიწიოს, მაგრამ თუ ეს ხდება რეალურ სიტუაციაში, როდესაც წყვილი ნამდვილად მომზადებული ამ პროცედურისთვის არ ხდება ნაჩქარევად,
რა თქმა უნდა, პროცედურა ეტევა 7000 ლარში საქართველოს ტერიტორიას. კარგით. და აქვე მინდა ვთქვა, უნდა უთხრათ ჩვენს რადიომსმენელებს, რომ პირველ ჯერზე შესაძლებელი არ მოხდეს და ფეხმძიმეობა და დასჭირდეს მეორედ ამ პროცედურის ჩატარება და აი ამის ირგვლივაც მინდა რომ ვთქვათ, აი რა რისკები არსებობს დაუშვათ? რისკები რა თქმა უნდა. თუ რამე სპეციფიური რისკები თუ არა? იცით რა, როდესაც პაციენტი არის კარგად მომზადებული, როდესაც ღებულობ კარგი ხარისხის ემბრიონზე ძალიან დამოკიდებულია ამ თვითონ ემბრიო ტრანსფერის თქვათ შემდგომი ეტაპი მოხდება თუ არა ეს ორსულობა. რა თქმა უნდა, ექიმისთვის გმირობა არის ის, როდესაც პირველივე გადატანაზე დაადგენს ამ ორსულობას და ზუსტად იცით, ჩვენი მიმართულება არის ის, რომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ ექიმებმა, იმიტომ რომ საქართველოში დღეს მოგეხსენებათ, რომ არის გარკვეულად სიდუხჭირე და ეს პაციენტები ცდილობენ, რომ სადღაც სხვადასხვა გზებით მოიპოვონ ეს თანხები, ჩვენ უნდა ვიყოთ მაქსიმალურად ყურადღებიანები იმისთვის, რომ აი ადამიანმა არ თქვას, პირველი კითხვა არის ეს, მართალია მე პირველ გადატანაზე არ ხდებაო ორსულობა, ამას გვისმევს ხშირად ამසეთ შეკითხვას პაციენტი, მაგრამ იცით რას ვიტყვი, რომ ზუსტად მაშინ ვართ ჩვენ გმირები, ექიმები, როდესაც პირველივე გადატანაზე მოვახდენთ ორსულობას. ეს პასუხისმგებლობა ჩვენი მხრიდანაც არის ძალიან მაღალი. აი მინდა მე პირადად დავამსხვრიო ეს პროტოტიპი, რომ ეს კითხვა აღარ დამისვას პაციენტმა, რომ პირველად რო გადავიტან, ზუსტად მაშინ ვარ კარგი ექიმი, თორე მიასეჯი რო გადავიტან, რა თქმა უნდა, ეს უკვე გმირობათ აღარ მეთვლება. კარგით, მეგისურვებ და ჩვენს მოსახლეობას ჯერ ესეთი უსურვებ, რომ ყველაფერი ბუნებრივი გზით განხორციელდეს, მაგრამ ვინაიდან რეალობა ასეთი არ არის, ხშირია მიზეზები, რომელიც ხელს უშლის ბუნებრივ ფეხმძიმეობას, ეს დარგი გამითარდეს სხვა მიმართულებებიც და პირველივე ჯერზე მივიღოთ სათანადო შედეგი, ხო? მიიღოთ თქვენ უბრალოდ რეპროდუქტოლოგებმა, მე ამას გული და სულით გისურვებთ და ჩვენ გქონდა კიდევ ასე სიახლეები რეპროდუქტოლოგიაში, რასაც ვისაუბრეთ, ეს ყველაფერი გასაგებია, რამე ხომ არ გნებავთ კიდევ რომ თქვათ, რამე მიმართულება ხო არ არის ესეთი. აი, ჩვენ მიზეზები აღვნიშნეთ და ერთ-ერთი მიზეზი მინდა ვთქვა, როდესაც ქალბატონთან ვითარდება ტუბოპერიტონიალური უნაყოფობა ქვია, როდესაც არის მცირე მენჯისყრუში შეხორცებითი პროცესი და მილებია შეხორცებული. მაგრამ არსებობს კიდე, როდესაც პაციენტმა გადაიტანა გარე ორსულობები, ერთი გარე ორსულობა და ერთი მილი ამოუღეს, მეორე გარე ორსულობა, მეორე, ეს არის ახალგაზრდა წყვილი, სადაც აი ზუსტად ორსულობა უნდა დადგეს პირველივე გადატანაზე. მალევე, იმიტომ რომ ახალგაზრდა წყვილი ძალიან განსხვავდება, თქვათ 35 წლის ზემოთ წვილთან შედარებით, იმიტომ რომ აქ ხარისხი, უჯრედის ხარისხი, თვითონ კვერცხუჯრედის ხარისხი არის გაცილებით უფრო მაღალი ხარისხის, მიტოქონდრიებით ცავსე, ის არ განიცდის ესეთი პატარა ორგანელებით შიმშილს, რომელიც დგება უკვე 35 წლის ზემოთ და ამიტომ პაციენტებმა, რომლებმაც ჩაიტარეს უკვე ერთი ლაპაროსკოპია ამოიღეს მილი და მეორე მილიც და არც ერთი მილი არ აქვთ, აი აქ უკვე არის გამოუვალი მდგომარეობა. ასეთი წყვილი თავისუფლად ძალიან მარტივად შესაძლებელია გახდნენ მშობლები, მალევე პირველივე გადატანაზე, იმიტომ რომ არიან ახალგაზრდები. და ვუსურვებ ყველა უშვილო წყვილს წარმატებას, ყველა ძალისხმევა გვჭირდება ჩვენს რეპროდუქტოლოგებს ყველანაირი, იმიტომ რომ მათ ისედაც ფსიქოლოგიურად ესეთი დაძაბული მდგომარეობა აქვს, ჩვენ უნდა შევუმსუბუქოთ აუცილებლად და რეპროდუქტოლოგია არ უნდა ვაქციოთ ბიზნესად და მაქსიმალურად უნდა დაუმტკიცოთ მათ, რომ ჩვენ მათ მაქსიმუმი გავუკეთეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ არ არსებობს გარანტიები, თუმცა პროცენტი თქვათ რამდენიმე წლის წინ თუ იყო სულ 35 და 40%, დღეს საქართველოში ეს პროცენტი ასულია 65-70%-ზე. ასე რომ წარმატებები თქვენ ქალბატონო მანანა, წარმატებები ჩვენს მოსახლეობას, ახალგაზრდა წყვილებს, ყურადღებით იყვნენ ერთმანეთის მიმართ, დააკვირდნენ სიტუაციას, როგორი მდგომარეობა არის, გაითვალისწინონ ექიმების რჩევები და რაც ადრე მიაკითხავენ სპეციალისტს, თუ კი რამე პრობლემა არსებობს, მით შედეგი იქნება უფრო კარგი და შეიძლება სულაც არ დასჭირდეთ და როგორც თქვენ ვზანეთ დაუშვათ ესეთი ინვიტრო განაყოფიერება და სულ პატარა მიზეზის აღმოფხვით ფიზიოლოგიური გზით დადგეს თუ არა და კი ბატონო აგერ დახმარის საშუალებები არსებობს იმისთვის, რომ ოჯახი იყოს სრულფასოვანი და ახალი სიცოცხლე გაჩნდეს, რაც მთავარი.
გისურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა ქაბატონო მანანა. დიდი მადლობა. ძვირფას რადიო მსმენელებო, ეთერში იყო რადიო პირველი არხი, ეს არის გადაცემა ოჯახი, მე მისი წამყვანი თამარ მურუსიძე, ხოლო სტუმრად ყავდა ექიმი რეპროდუქტოლოგი ქაბატონი მანანა ქოჩიაშვილი. დღეს გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე. ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე.